ლეიბორისტული პარტიის მორდის საპროტესტო აქცია პარტიის წევრობის თქმით საქართველოსი ბანკირები მაღალი საკრედიტო პროცენტის ხარჯზე მდიდრდებიან. გარდა ამისა, ბანკირები ბონუსის სახით რამდენიმე მილიონს იღებენ. პარტიის წევრები ხელისუფლებისგან მოითხოვენ აიკრძალოს ბონუსების დაცემა. სოფლიოში ყველაზე მაღალი საპროცენტო საკრედიტო პროცენტის ხარჯზე მდიდრდებიან წურბელა ბანკირები, რომლებიც გადაიქცნენ კრიმინალ ოლიგარქებად. და გარდა იმისა, რომ ისინი ღებულობენ არნახულ ხელფასებს 25000-30000 დოლარს თვეში, ყოველწლიურად რამოდენიმეჯერ თავის თავს უწერენ პრემია ბონუსებს, რომელიც რამოდენიმე მილიონს შეადგენს. მოვითხოვთ ხელისუფლებისაგან, აიკრძალოს ბონუსების გამოწერა, ეპატიოს 70000 მევალეს, გადაუადგეს და რესტრუქტურიზაცია მოხდეს მათი კრედიტებისა.